გავიდა 9 წელი TBC დაზღვევის დაარსებიდან და ამ 9 წლის მანძილზე საკმაოდ საინტერესო გზა გაუნლო კომპანიამ და დღეს ის არის ლიდერი. ლიდერი არა მხოლოდ ყურების ხარისხში, ასევე ბაზრის ზრდის თვალსაზრისით მოზიდული პრემიების ნაწილში, ლიდერი ციფრული ტექნოლოგიების დანერგვის კუთხით და მომხმარებლების კმაყოფილების ნაწილში. ასე რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი 9 წელი იყო და მნიშვნელოვან შედეგებს მიაღწია კომპანიამ. ჩვენ თავიდანვე სტრატეგია გვქონდა, რომ გაგვევითარებინა და ახალი ხელწერა შემოგვეტანა ბაზარზე, ახალი სტანდარტები დაგვეწესებინა. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში რაც ჩვენ გადავწყვეტეთ იყო, რომ ციფრულ არხებში და ციფრულ განვითარებაში ჩაგვედო მაქსიმალური ჩვენი ძალისხმევა. შედეგად შევქმნით მრავალი სხვადასხვა ციფრული არხი, როგორც არის TBC დაზღვევის აპლიკაცია, ბოტი, messenger ბოტი, ასევე ვებგვერდი და ბევრი სხვა ინტეგრაციები განვახორციელეთ პარტნიორ კომპანიებთან. ყველა კომპანიას უნდა გააჩნდეს თავისი სტრატეგია და ყველა კომპანია პერიოდულად ამ სტრატეგიას უბრუნდება, გადახედავს არსებულ განვლილ გზას და ნახულობს იმ გამოწვევებს და იმ შესაძლებლობებს, რაც ბაზარზე შეიძლება დროითა განმავლობაში ჩდებოდეს. აქედან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მიუხედავად წარმატებისა და ლიდერობისა ბაზარზე, მოდის ახალი შესაძლებლობების დრო, მათ შორის ხელოვნური ინტელექტის ნაწილში, მათ შორის ახალი სისტემების და ახალი მომსახურების განვითარების ნაწილში, ამიტომ ვთვლით, რომ იმისათვის, რომ კომპანია გადავიდეს ახალ განვითარების ეტაპზე, მისთვის საჭიროა, რომ გადაიაზროს, გადახედოს ის, რა გაკეთდა და შეხედოს ახალ პერსპექტივებს იმისთვის, რომ მომზადებული დახვდეს ახალი გამოწვევებს, რომელიც ბაზარი ქმნის. ასევე გვინდა, რომ სტრატეგია კარგად გავშალოთ, მათ შორის ჩვენს გუნდში, ჩვენს თანამშრომლებში, იმისათვის, რომ კოლაბორაცია და თანამშრომლობა კოლეგებს შორის გაიზარდოს და ჩართულობა სტრატეგიის აღსრულებაში გაიზარდოს. პირველ რიგში ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ მომსახურების ხარისხზე და ამ მომსახურების ხარისხიდან ამოვდივართ ყოველთვის, რომ შევინარჩუნოთ მაღალი მომსახურების ხარისხი, გავაუმჯობესოთ და გავზარდოთ, როგორც ციფრულში, ასევე არაციფრულში, მაგრამ აქ ასევე არის მნიშვნელოვანი, რომ კოლაბორაცია სხვა პარტნიორებთან უფრო გაძლიერდეს, მათ შორის სხვადასხვა სტეიქჰოლდერებთან, როგორც არის ზედამხედველობა, როგორც არიან ჩვენი პარტნიორი მომსახურების გამწევი ორგანიზაციები. აქედან გამომდინარე, ჩვენ ჰოლისტიკურად ჯამურად უყურებთ, რომ სხვადასხვა არხებში სამუშაო გვექნება იმისთვის, რომ გაიზარდოს კონტრიბუცია ჩვენი სექტორის განსავითარებლად. ერთის მხრივ, მეორეს მხრივ გავზარდოთ თვითონ სექტორი, გავზარდოთ და ავამაღლოთ დაზღვევის ცნობადობა და დაზღვევის პროდუქტების ცნობადობა მომხმარებლებში. TBC Insurance is a rare example, a regional leader, a company that in little less than a decade moved from virtually zero to become one of the largest, the most important insurance player in Georgia. The work with TBC revolves around the fact of making, thinking strategically, a distributed capability, not just for the most senior leaders, but also for the first line of reporting. TBC Insurance has an exciting mission to simplify people's life. And in a market like Georgia, where insurance is still a largely underpenetrated market, they have the opportunity to develop this market, to use technology to deliver higher quality products, to indeed making people's life better, and in doing so, attracting more customers and to have the strongest impact, both in terms of shareholder return, but also having an impact on society.